როგორ თქვენ ეს ხარასაძეთ ეს მთავარი სპორტული სიახლეები დიმიტრი ბოლაძე ერთება საღამოშდებს საღამოშდებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატის საორგანიზაციო კომიტეტის პრესკონფერენცია გაიმართა, სადაც კომიტეტის თავმჯდომარემ, სამგზის ოლიმპიურმა ჩემპიონმა კახი კახიაშვილმა ტურნირის საორგანიზაციო კომიტეტის წევრები წარადგინა. საქართველოს ძალოსნობაში ასეთი დონის ტურნირს პირველად უმასპინძლებს. მედლებისთვის 45 ქვეყნის 350 სპორტსმენი იბრძოლებს ჩემპიონატს პირდაპირ ეთერში ევროსპორტი გადასცემს. Თბილისის ევროპის ჩემპიონი და მოვალეს ევროპის ჩემპიონი ჯამდება და მიეცემა ქვეყნებს დამატებით ლიცენზიები, რაც ერთ-ერთი შანსია ჩვენ ქვეყნისათვის, დამატებით ერთი ლიცენზია იმის გარდა, რაც 3-4-ს ვარაუდობ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ჩავატაროთ ეს ჩემპიონატი როგორც ჩვევია მაღალ დონეზე და შესაბამისად ეს იყოს იმის მაჩვენებელი, რომ საქართველოს შეუძლია აწიოს ის ტვირთი ორგანიზებისა მაღალი დონის ტურნირებისა, რომელსაც ჩვენ ჩაუყარეთ საფუძველი.